ან სულ ამოძრავებ ტკივა. სულ ტკივა აკეთებ. რუს. ყველაფერი დავყარეთ. ეკრანი, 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 ესეთ გიოლო, სულ კოსმოს ჭერდა, პროზე ტრაკი რო გავასწორე. როგორ გინდა გითხარი? და გასწორე. რამე ის არის მაგ. არცაცი, არცაც ხელა, ესე იგი. რაგადა. მეტყვივა და ტავა, არცაც არ მეგონა რა ცოტა ხო რა. რაღაც გამოძრავდა ესე, ფეხი აწია და მეტყვი გადარჩა და უცებ. ესე кай ფორმაში რო ხარ ხوار. ладно ладно передайте привет моей бабушке а цеули посвет а амоадни амоадни амсом слушай вато сигнали гадавиген дрешчеви ногаризо битио да ра бичо да эгре о о о дай рагаце гида хоз али ასე დავმივარდაო ასე თქვა, ვიცი, დაიჯერება. გამკეთებელი მე ვარ ძმაო.